მოგესალმებით პატიცემულმა ყურებლებო. დღეს ჩვენ გვყავს უჩვეულო სტუმარი. ეს არ არის არც მედიცინა, არც ფილოსოფია, არც ფსიქოლოგია, არც ეზოტერიკა, არც ენათმეცნიერება. ეს არის ქართული წარმოება. რატომ მოვიწვი ეს ბატონი სტუდიაში? იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან გამეხარდა რომ საქართველოში რაღაც ქართული კეთდება და მინდა თქვენს გაიგოთ ამის შესახებ. მეორე, იმიტომ რომ თუმცა ეს არ არის მედიცინა, არის წარმოება, მაგრამ მე ამას უყურებ სამედიცინო კუთხით და მინდა გარკვეული რჩევები მოგცეთ მის პროდუქციასთან დაკავშირებით. ეს არ არის რეკლამა, ეს არის უბრალოდ ინფორმაცია გასახარებელი, რომ საქართველოში მსგავსი რაღაც კეთდება და ჩვენთვის ხელმისაწვდომია აი ეს საოცარი პროდუქცია ძალიან იამ ფასებში. იმიტომ რომ აქედან მე ბევრ ამას ხმარობდი, აქამდე უნიშნავდი ჩემ პაციენტებს, ხმარობდი ჩემ სამზარეულოში და ძალიან ძვირი მიჩდებოდა ეს ფუფუნება. Ну, ქართული ყველაფერი ბევრად იაფია მოგეხსენებათ და თქვენ წარმოვიდგინეთ ბევრად ხარისხიანი და ჩემში არ იწვევს ეჭვებს. თან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის უკვე იმას, პროდუქცია სად არის დამზადებული, ვის მიერ არის დამზადებული, რა გულით არის დამზადებული, ესეც მნიშვნელოვანია, ანუ რა ენერგეტიკა ამაში ჩადებული და ხომ არ შეიცავს გენ მოდიფიცირებულ პროდუქტებს, ან რამე ისეთი ხომ არ არის შეპარებული, რა ჩვენი ჯანმრთელობისთვის დამანგრეველია. მოგეხსენება დღეს დაწყებული იმიდან, რომ ვტენიან, რასაც ქვია უკვე ძალით და მოტყუებით ათასნაირი მწერების ცილებს, რაღაცა ფხვნილების სახით, რაღაცა ბავშვების საჭმელების სახით. გარდა ამისა, კიდე საუბარი არის იმაზე, რომ გენეტიკაზე მოქმედი პროდუქციის რაღაცა ნანონაწილაკებით შედის ბევრ რამეში. ამიტომ მე მივესალმები ყველაფერი მას და შევესწრები მოგაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რაც არ შეიცავს აი ესეთ მავნე ნივთიერებებს და რაც არ დაგვიზიანებს ჩვენს ჯანმრთელობას. ჩემთან არის ბატონი ხახაბო. რატო ხახაბო? იმიტომ რომ მან თავის წარმოებას დაარქვა ხახაბო. ანუ ბატონი ზაქარია სვიმონიშვილი, რომელიც რამოდენიმე წლის წინ დაარსა პატარა წარმოება, რომელიც თანდათან ფართოვდება და რომელიც იმედია, რომ უფრო მეტ და მეტ პროდუქციას აწარმოებს და ეთნება მას უკვე სახელმწიფოსგანაც ალბათ მხარდაჭერა. უნდა ჰქონდეს აი ესეთ ენთუზიასტ ადამიანებს. ორი სიტყვა მინდა ვთქვა, რატომ მაინტერესებს მე მისი პროდუქცია? იმიტომ რომ ეს არის სხვადასხვა მცენარეულისაგან დამზადებული ზეთები. რაც შეეხება ზოგადად ზეთებს, აი აქ მოგახსენებ ჩემ აზრს, მოგახსენებათ, რომ ჩემ ბავშვობაში და ბევრ თქვენთაგან ის მიცოდა ესე თაობისა, ჩემი თაობის არის ბავშვობაში, კარგად გვახსოვს, რომ ყველაფერი იწვებოდა ერბოზე ან კარაქზე. შემდეგ წამოვიდა თანდათან მოდა, რომ ყველაფერი უნდა იყოს ზეთზე შეწვარი, რომ კარაქი და ერბო არის მავნე, რაც აღმოჩნდა ტყუილი. ეხლა უკვე დადგინდა, რომ ის, რასაც ჩვენი წინაპრები გვეუბნებოდნენ და აკეთებდნენ, ყველაფერი ის იყო გენიალური გამოცდილი წლებისა და საუკუნეების მიერ განმავლობაში. ასე რომ თანდათან აი ხა თანამედროვე დიეტოლოგია, თანამედროვე კვების სისტემები უბრუნდებიან იმას, რაც ჰქონდა ჩვენ ქართველებს ჩვენ არაჩვეულებრივ სამზარეულოში. თქვენ გახსოვთ, როდესაც კეთდებოდა და სახში ვინც აკეთებს დღეს, ბევრი ისევ აკეთებს ამას, ნიგვზიანებს თუ აკეთებს და სუფრებს სახში, აი ამ ნიგვზისგან ესე იზურებოდა ხოლმე დიდხანს ჭმედდნენ და ბავშვებსაც გვეძახდნენ ხოლმე, რომ დავეხმაროთ ნიგოს გათარებულს და ისიდან გამოყავდა ზეთი. აი ამ ნიგვზის ზეთს ასხამდნენ შემდეგ საჭმელებზე, იქნებოდა ის ბაჟი თუ იქნებოდა ის საცივი და ესე მივირთმევდით. Ну, ეს წვალება თითქოს არ ღირდა, მაგრამ თურმე ღირდა. მაგრამ დღეს შეგვიძლია ჩვენ ამაზე აღარ ვიწვალოთ. წავიდეთ მაღაზიაში, აი მივმართოთ ბატონ ხახაბოს ფირმას და შევიძინოთ მისაწვდომ ფასად. აღმოჩნდა, რომ უკვე კვლევების შედეგად, რომ აი ამ კაკლის ზეთს აქვს უნივერსალური თვისებები. ის რომ კაკალი დღეში რამდენჯერმე უნდა ჭამო ნიგოზე ლაპარაკი, 3-4 ლებანი თუნდაც დღეში, რადგან ის შეიცავს ბევრ ამდომშენ ბევრ მჟავებს, ბევრ ვიტამინებს, მიკროელემენტებს
გარდა ამისა, ის შეიცავს ომეგა-3-ს. არის კარგი ანტიოქსიდანტი, არის ტვინის მკვებავი და თუ გააკვირდები თვითონ ნიგოს, აი რომ ნახოთ თვითონ ეს ორი ლებანი რომ დაადოთ ერთმანეთს გვერდზე, გამოდის რა? მსგავსება თავის ტვინთან. პირდაპირ მიუთითებს ბუნება ამ შემთხვევაში, რომ ეს არის საჭირო ჩვენი ტვინისათვის. რამდენიმე ლებანი ვიმეორებ დღეში, ყოველდღიურად 3-4 ლებანი, შეიძლება ცოტა მეტი, მაგრამ ნუ გადააჭარბებთ, არის ძალიან სასარგებლო. და სხვათა შორის არავითარ ალერგიას არ იწვევს, ნუ თუ არ არის რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევები. რაც შეეხება აი ამ ზეთს, ის ინარჩუნებს ყველა ამ თვისებას და არის ძალიან გემრიელი. შეიძლება პირდაპირ სალათზე მოასხათ სადე და ოდნა ძალიან ნაზი ნიგვზიანის გემო ექნება. Ну, ту сумнелებსაც შეეურებ, მაშინ უკვე გამოვა ნიგვზიანი საჭმელი, ჩვეულებრივი. Мне пиратот хмаров холме салатებში ვამადებ. Маграм, да რამდენადაც ვიცი, თქვენ გაქვთ ბევრი ზეთი. Икнев ჩამოგვითვალოთ. Ибатон, პირველიში გვესალმები ჩვენს მოყოლებებს. ბიულოცო ფალიდელ დღეს, ადგომის წინორე დღეს ასწავლოს, ყველა სუსურებს ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ჩვენი გადაცემა ადგომის მერე გავა. არა, შეიძლება. ადგომა ყოველთვის მისალოცია. მე გახავა ზაქარიას უმონიშვილი კომპანია ხახაბოს დამფუძნებელი და საქართველოში პირველად ცივილი ტექნოლოგიით სამკურნალო საკვების ზეთების მწარმოებელი. დღესდღეობით აი ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო, ზეთს როცა შეიძენთ მცენარეულ ზეთს, რომ იყოს ცივი დაწურვი დამზადებული. მაშინ ის ინარჩუნებს იმ თვისებებს, რომელიც მცენარეს გააჩნია. კი, რა თქმა უნდა, ზეთი, ცივ დაწურვის ზეთები, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალხარისხიანი ზეთი და სპეციფიკური ზეთი, რომელიც ყურადღების აქცევია, როგორ იწურება, ის და რანაირად იწურება. არსებობს დღეს ძალიან ბევრი დანადგარები, რომელსაც ეძახიან ცივ დაწურვას, მაგრამ არანაირი ცივ დაწურვასთან შეხება საერთოდ არ აქვს. მისო და ცივ დაწურვის დროს არ უნდა ცხედებოდეს მარცვალი, არ უნდა გადიოდეს არანაირი დამუშავებას, რომ შენარჩუნებული იყოს სრულიად მარცვლის სასარგებლო და სასიცოცხლო ეს ვიტამინები. არის სხვადასხვა ტექნოლოგიები, რომლებიც თქვათ ცხელდება მარცვალი, გაცხელებული მარცვალი უკვე გამოყოფს საწამლავ ნივთიერებებს, ეს აისახება მის გენონურ თვისებებში, რომელიც ყველა დღეს ჩვენი მოყარებელი მოკითხება, რამდენად არ უნდა ქონდეს პირობითად სიმწარე. წარე არ უნდა იყოს ცივი დაწურვის ზეთები, წარე არ შეიძლება. წარე ეს ნიშნავს უკვე ეს არის მომწამლავი ორგანიზმისთვის. უნდა იყოს ასიამონო გემრიელი დასალევი. გვაქვს 7 სახეობის ზეთი, ეს არის სელის, გოგრის, ჩიას, სეზამის, ნიგვზის, ნუშის და შავი ყლიავის ზეთები გვაქვს ჩვენ დღეს და მომავალში ფიქრობთ კიდე გავაფართოვოთ ეს ჩვენი ზეთების წარმოება. აი ხა მე მინდა გითხრათ, რომ რაც ბატონმა ზაქარიამ ახსენა, დამუშავების დროს არ უნდა გაცხელდეს ეს თესლი, მაგრამ მე მეც ასე გეტყვით. აი ზეთები რაც ჩამოთვალეთ, ეს არის სამკურნალო დანიშნულების ზეთები და მათი გამოყენება რამის შესაძლებლად არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ასევე თუ თქვენ რაღაცა საჭმელში შეურიეთ, მერე ის საჭმელი აღარ უნდა გაცხელოთ. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის უკვე გაცივებულია და მაშინ შეურევთ, ან იმ შემთხვევაში, თუ ეს არის ისეთი საჭმელი, რომელსაც არ ჭირდება გაცხელება. ანუ უფრო სალათებში, მაგრამ მე მაგალითად აჯაფსანდელშიც უშვები და ესეთ აი ყაბახისგანაც ვაკეთებ ხოლმე ცხელ საჭმელებს, მაგრამ იქ გაცხელების წინ არ აღარ რა იმას უნდა მხოლოდ და მხოლოდ უკვე ცეცხლის მირთმევის წინ, რომელსაც არის ნელთბილი და ძალიან კარგი მოსაძლევს. აი ამ ჩამოთვლილ ზეთებში მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი ფავორიტი არის გოგრის ზეთი. გოგრა და შავი ყლიავი. ყველა ძალიან კარგია, მაგრამ მე რასაც ყველაზე ხშირად ხმარობ, არის ეს ორი და რატომ? Ну, თავისთავად გოგრა ეს არის ერთ-ერთი იმ პროდუქტაგანი, რომელსაც ეძახიან მაგიურ პროდუქტებს, ანუ მაგიურ მცენარეებს. რატომ? თავისი საოცარი ენერგეტიკული პოტენციალის და სამკურნალო ფართო სპექტრის გამო. Ну, გოგრას საერთოდ გვალია მზის სფერებში იგულის მოიაზრება, ანუ რო გაჭი ყველა გოგრა გარდა რაც არ უნდა ფერი ქონდეს, მზისფერია და მასში არის უამრავი აი ეს თესლი, რომელიც თავისთავად ძალიან საოცარი სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა. და მინდა გითხრათ, რომ აი რომ დამკითხო, რომელ 10 პროდუქტს დავტოვებდი
სვარას ყველაფერი გაწყდეს. ერთ-ერთი და პირველი ალბათ იქნებოდა გოგრა. გოგრას გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ვიტამინი აში, აი რო აიღოთ ნებისმიერი ვიტამინების კომპლექსი და შეადაროთ იმას, რაც შედის გოგრაში, დაინახავთ, რომ ერთი ერთა, თუ უფრო მეტი არა. არც ერთი კომპლექსი არ შეიცავს იმას, რასაც შეიცავს გოგრა. ასე რომ აი ამით გაჭყიბვას ბავშვების განსაკუთრებით ამ პოლივიტამინებით ჯობია გოგრისგან გაუკეთოს სხვადასხვა საჭმელი საკვები. გარდა ამისა, გოგრის წესლი, ვიცით, რომ ერთ-ერთი სამკურნალო საშუალება, უნივერსალური ჭიების საწინააღმდეგოდ. და ყველანაირ ჭიებს არ სპობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასუსტებს და მათ გამოყვანას, გაბუყრას ხელს უწყობს, ეხმარება ორგანიზმს მათ გამოყვანაში. და მინდა გითხრათ, რომ ყველა ადამიანი, მით უმეტეს ბავშვები, ვერ იღებენ ხოლმე გოგრის წესს. აი ჩემს სამკურნალო სისტემაში, როცა ჭიების მკურნალობას ნიშნავ ამ სქემაში, ნომერ პირველი არის გოგრის წესლი. და ძალიან დიდ ხანს ვეძებდი რა მენახა, რა გამოსავალი მენახა, იმიტომ რომ იქ არის გოგრის წესლი გატარებული თავთან ერთად. და ფიქრობდი რა გამეკეცებინა, იმიტომ ბევრი ბავშვი დღეს მოგეხსენებათ რა პრობლემებია ბავშვების კვება, როგორი ჭირვეული თავისებურები არიან და ვერ იღებდნენ ამ გატარებულ წესს. მომივიდა იდეა და შევისწავლე აი ეს გოგრის ზეთი და აღმოჩნდა, რომ მას პრაქტიკულად იგივე თვისებები აქვს. და ეხლა იმ ბავშვებს, რომლებიც უარს ამბობენ ინფორმით გოგრის წესის მიღებაზე, უნიშნავ უკვე გოგრის აი ამ ზეთს, რომელსაც საბედნიეროდ აწარმოებენ უკვე საქართველოში და რომელიც, როგორც ვიცი, არაგენ მოდიფიცირებული ქართული რომლის განკეთება არა. ჩვენი ადგილობრივი გოგრის ჯიშისგან, გოგრისგან ვწურავთ ზეთს, რომელიც საკმაოდ ძნელი მოსალოპოვებელი არის და დეფიციტური არის დღეს ჩვენთან საქართველოში. ხო, ვიცი, ბევრი შემოსული არის ჰიბრიდული და ბევრი გადასულია როგორი ჰიბრიდული გოგრები. ანუ გენ მოდიფიცირებული მაღალი გოგრებია, ხო? ნუ სულ არაფერს ჯობია მეგობრებო, მაგრამ რა თქმა უნდა ქართულ გოგრასთან ვერ მივარ თავისებები და ვერაფრით. კი, უნიკალური თვისებებით გამოირჩევა გოგრის თესლი, ქართული, რომელიც ძალიან უნიკალური თვისებები აქვს. სუპერმარკეტებში ვნახე მე დავცადე იმასე გადასვლა, სანამ თქვენ ნაწარმოვაგნებდი. რას იმაში თესლები და დარჩეული გოგრის თესლი, მაგრამ ჯერთი ძალიან მუქია. მისემე ნიშნა განსხვავებულია. მეორეც არის, ის გემო არა აქ როჭამ და ის ეფექტები არ მოხცა უკვე კონალობის. ხო, როგორც აშანს ეს ენდემური როარი, ან შეიძლება ის ჯიში არ ვარ გამი, არ ვიცი, დანცად მოიპოვება. ყოველ შემთხვევაში ამას მე უკვე ეს ეთერზეთი ეთერზეთი ვარჩიე. და მინდა გითხრათ, რომ ეს ზეთი არის ძალიან კარგი ანტიოქსიდანტი, ძალიან ბევრი სამკურნალო თვისება აქვს. არეგულირებს კუჭნასკავის მოქმედებას და თქვენ წარმოვიდგინეთ, საოცარი ეფექტია, არ ვიციციან თუ არა ამათ თვითონ წარმოებლებმა. ძილის წინ მიღებული ერთი ჩაის კოვზი აუმჯობესებს ძილის ხარისხს. საერთოდ გოგრა და მისი წესლიც ხელს უწყობენ სეროტონინისა და მელატონინის გამოყოფას, რაც კარგუნებ განწყობაზე აყენებს ადამიანს, ერთი პირველი და მეორე ძილს უწყობს ხელს. ასე რომ აი ეს ეფექტი მივიღეთ უკვე, როცა პაციენტებს უნიშნა აი ამ გოგრის ზეთს. ასე რომ გაითვალისწინეთ. გარდა ამისა ძალიან ეფექტურია და ფართედ იხმარება დღეს მთელ ევროპაში კლიმაქსის დროს, კლიმაქსის ტერიული მოვლენების ასალაგებლად. ძალიან ეფექტურია ასევე მიომების დროს და მკერდის დადებითვისებიანი სიმსივნეების დროს, ანუ ფიბრომატოზული წარმონაქმნების შემთხვევაში. გარდა ამისა, ის მოქმედებს, როგორც ამბობენ, შვილოსნობაზეც, ანუ ფერტილობაზე დადებითად. თუ ვინმე სა პრობლემები უშვილობის, მე ურჩევ მიიღოს გოგრის ზეთი. და აქვე დავამატებ, რომ კომბინაციაში შავი კვლიავის ზეთთან ეს იქნება გაცილებით ეფექტური და რატომ? იმიტომ რომ შავი კვლიავის ზეთი, განსაკუთრებით მამაკაცებში, და რატომ? იმიტომ რომ შავი კვლიავის ზეთი განაპირობებს იმ ჰორმონების გააქტიურებას მამაკაცის, რომელიც განაპირობებს თავისთავად სპერმოპოეს, ანუ სპერმის რაოდენობის
და ხარისხის გაუმჯობესებისთვის ება აი ამ შავი კლიავის ზეც. და სხვათა შორის გემოც ესეთია კაცური, მე ვიტყოდი, თუ გოგრის ზეც აქვს ესეთი რაღაც ნეიტრალური, ძალიან რბილი, ძალიან სასიამოვნო გემო, აი შავი კლიავის ზეც ცოტა ესეთი გემო აქვს. არაქალორი ესე თქვა, პირდაპირ მიხვდებით, რომ კაცი საჭმელია. ცოტა მძაფრი და ცოტა ესეთი მომწარო, ოღონდ როცა ბატონი ზაქარი ამბობდა სიმწარეზე, აქ იგულისხმება სხვა სახის სიმწარე. არა ბუნებრივი, არამედ უკვე როცა ესეთია. ა? ეხლა როგორც ახამსაუბრო, ჩავკვლიო და შავიკვლიავის წესლი თვითონ სიმწარით გამოირჩევა, წარე მართლა. მაგას ამბობ, აი ბუნებრივი სიმწარე არის. და ის სიმწარე ცოტა სიმძაღისკენ მიდის, რაზე თქვენ საუბრობთ, ხო? და ერთ ხო კიდე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ აი ოპერატესობა, ვთქვა, აი ამ ზეთის, სელი ზეთის მაგალითად, სელთან შედარებით არის ის, რომ მასში ყოფი ომეგა 3 დიდი რაოდენობით არის, ომეგა 3-იც არის 6-ის და 9-ს. აი ამ ომეგა 3-ის დაშლა არ ხდება ისე სწრაფად ზეთში, სელი ზეთში. როგორც ხდება სელის მარცვლის მიღების დროს. იმიტომ სელის მარცვლებს აფქვევინებთ ხოლმე და დაფქვაზე ჟანგბადი როგორც მოხდება, რამდენიმე საათში ის იწყებს ამძაღებას და იყარდება თან მისი მასში ეს ომეგა 3. ასე რომ თვისებებს უკვე ის კარგავს საკმაოდ. და აი ამ ზეთში, ნუ მაცივაშვილი და შეინახოთ ეს ზეთი, მისი შენახვის ვადა მე მგონი 2 თვემდეა, ხო? გახსნილოს მომის. გახსნილ მდგომარეობაში თუ სიგრილეში არის შენახული. მაცივარში. ორი სამი თვე. კლებს. მაგრამ რაც მალე მოიხმართ, უკეთესია და ერთი კურსი, ერთი ბოთლი, პრინციპში არის ხშირ შემთხვევაში ერთი კურსი, ანუ ნაკლები არ უნდა მოიხმაროთ და დღეში 2-3ჯერ რომ მიიღო ჩაის კოვზი და ზუსტად ესეც გამოვა. ერთი თვე თვენახევარი დაახლოებით. ნუ სალონზე შეგიძლიათ მეტი მოასხარ. მაგრამ მე ვამბობ აი სამკურნალო იმითი და ესეთები მიიღება ხოლმე უფრო ჭამამდე. სადღაც 1 საათით 40 წუთით ადრე. კიდე აი შიაზეთი არის ძალიან საინტერესო. ექსკლუზივი ყო. ჩვენ საქართველოში ზოგადად შიაზეთი არ არსებობს. ჩვენ ცოტათ მისი წარმოება. ძალიან საინტერესო. და იგი გამოგვივი და მისგან ზეთი შეხმენით და ძალიან უნიკალური ზეთია და დღეს ფოტოშოპი ჩვენ მოხარებულში ერთ-ერთ პოპულარობით სარგებლობს. იმიტომ რომ გასახთომისაშუალებაა. გასახთომისაშუალება არის. ფოტოშოპის სალათებში ხმარობს და არის ძალიან არომატული ატკამურიჩევა. მაგრამ სპეციფიკური ყველა არომატული გემო. ყველას არ უყვარს ეგეთი გემო, მაინც აა. კი, მასალის სპეციფიკური მაინც სარგებლობს აი დღეს ჩია ასე ვთქვა პოპულარული მარცვალი არის როგორც სელი, გოგრა, შავკულები, ჩიაც დაიკვიდა, იმიტომ რომ გამოირჩევა იმუნიტეტის აძლიერებს, იმუნიტეტისთვის ხალებში, როგორც წონის გასახდომად გამოიყენება. იცი რა შესაძლოა, აი ეს ეს ზეთები სუ ყველა სამკურნალო ზეთი არის ანტიოქსიდანტი, არის იმუნიტეტის გამაძლიერებელი, არის ზოგადად ვიტამინებისა და მიკროელემენტების წყარო ადამიანებისთვის. он მას ცოტა სპეციფიური სამთხომე დანიშნულება. მე რატო ვამბობ აი გოგრის ზეთი რატო მიყვარს? რომ ის ყველაფერს მოიცავს და ყველაფერს კარგად მოქმედებს და გემოც ისეთი აქვს ნეიტრალური, ძალიან რბილი. დანარჩენებს ცოტა აქვს რაღაცა თავისებური, ეს უკვე არჩევანის ის არის. ჩია ცოტა სპეციფიკური მოხმარებულია ზოგადად მარცვალი. მაი მე მარცვლებს მაგა ჩემ დიეტებში არ ვიყავი. ხმარობს და ბევრი სპეციფიკური მოსახმარი, მე იცოდეს მის მომხმარებელი სწორ სწორად გამოყენება. მარტო შეიძლება პირიქით მის მომხმარება დადებითის მაგილოთ ორგანიზმში გამოიწვიოს უარყოფითი თვისებები. კი ბატონო. კი, იმიტომ რომ არის ცნობილი ფაქტი არის, რომ ჩიას მარცვალი თვითონ ჩიას ერთი მარცვალი თავის წონაზე 111 წლის შეწოვის უნარი გააჩნია. რისი? წლის. წლის წლის კი და ზოგადად მისი დაყენება როგორც ხდება წინა დღის 24 საათით ადრე უნდა დადგეს მისი მარცვალი და ჩაიყაროს წყალში დალბეს და შეიწოვოს თუ ეს სულად არ არის შეწოვილი და ეს ჩვენ მივიღეთ მაშინ ორგანიზმიდან იღებს წყალს და იწევს იღება გამოწვევას ორგანიზმის რა იწევს მე ძალიან ბევრი პრობლემა წარმოქმნის ორგანიზმში და ადამიანთა უმრავლესობა ამას იღებს აი როგორც ხერკულეს მაგალითად დილას დაასხამენ და არ შეიძლება და მე როგორი ბევრი უკვე მე ეს პირიქით სარგებლობის მოყოფით მოხდება წარმოშობს მე თუნდაც
უჩი შეყრულობას, გაუწყლობებას და გაუწყლობა გივიცით რა პრობლემებს წარმოქმნის ორგანიზმს. კანის გამოშრობას და მოჩქნობას და ადრევდაბერებას კანისას. კი, არადა თუ სწორედ მოიხმარ და სწორედ იქნება, ძალიან სასარგებლო არის და მითუმეტე ზეც უკვე ეს ეფექტი აღარ აქვს. უარყოფითი ეფექტი აღარ აქვს. თითქმის არ დადებითი არის გამოიყენება ვთქვათ კანისთვის, გარეგანი მოხმარებისთვის, თმისთვის, აღსადგენად. მშრალი კანისთვის დამატენებელი არის აბადრეს ძალიან ცოცხალ ვიტამინებს შეიცავს რა. Ну თმის თქვენ გაქვთ მე როგორც ვთქვი თმის თმაში შესაძლებელი კომპლექსი სამზეთების და რა შედის? კი, ჩვენ ალბათ კი, ჩვენი ზეთების ნაერთი არის. ნუში იქნება ალბათ ხო? ხუთი ზეთი არის შიგნით გაკეთებული სპეციალურად თმისთვის შერეული, რომელიც ძალიან აქტიურად დადებით კარგად არის დღეს ცნობილი უკვე და მოიხმარენ ჩვენი მოხმარებლები. აქ არის სელის, ნუშის, გოგრის, სეზამის და ჩია ზეთების. ეს არის ხუთი უნიკალური ზეთის ნაზავი, რომელიც ყველაფრისთვის კაია და დღეს უკვე ჩვენ აი ვერ გავცემთ ჩვენ ზეთზე თქვა მოხმარებაზე რომ თმის ამოყანაზე რომ თმის ამოუყვანდათ. იმიტომ რომ ზოგადად თმის ჩვენ დღესაც პრობლემა არის ობერში. ბევრი რა თქვა ბევრი დაავადებისგან არის გამოწვეული ორგანიზმში, ბევრი ნახალებობისგან და დღეს უკვე ჩვენი ზეთებს თმის ზეთს მოიხმარს ხო უკვე მართლობას უგულებნებიან რომ თმაც უკვე ამოუყანა და ჩვენც გვიყვეს უკვე რომ ამ ზეთმა ესე იგი დადებითად იმოქმედა ვიტამინები შეაქვს ორგანიზმი და უკვე თმაც ანუ დასალევს გულისხმობთ თუ მარტო დასასმელად ის ჩვენი მოხმარებელი ბატუ გარეგან მოიხმარენ რომელიც უკვე თმის ამოყანაც მაგრამ მე ამ შემთხვევაში ურჩევ რომ აი შეერჩიოს თავის პრობლემების მიხედვით ერთ-ერთი ზეთი მოსეს მოიხმარ შეიძლება ჩვენ მოგვართავენ მაკუთხის თმის ცვენით ხო რაც ჩვენ უკვე ბევრს ურჩევთ როგორც უნდა მოიხმარონ გარეთ ასე ჯობია შიგნიდანაც დადიო იმიტომ რომ შიგნიდანაც საჭიროა ეს პრობლემა აღმოიფხვრას გარეთ მოხმარება მარტო გამოიწვევს დროებითი ასე ვთქვათ თუ შიგნიდან არ აღმოიფხვრა ის პრობლემა რა თქმა უნდა ნუ დღეს ეს ვიტამინების და მიკროელემენტების ნაკლებობა აბსოლუტურად ყველა ადამიანს მოთ იმიტომ რომ იგივე საკვები ბუნებაში უკვე თვითონ მიწას გამოფიტულია ისე ვეღარ იღებენ უკვე ეს მცენარეები თავისთვის საჭირო მიკროელემენტებს რომელსაც მე ჩვენ უნდა ღებულობდეთ მანგან და გარდა ამისა პესტიციდები და ეს ათასნაირი სისხლ ქიმიკატები რომლებიც ასევე ხელს უშლიან აი ამ ყველაფრის ათვისებას და გამომუშავებას თვითონ მცენარეში ეს ყველა ესეთი ფაქტიურად შველის ყამზობასაც რამდენადაც მე შემიძლია ვთქვა და კიდევ ერთხელ გამიმეორებ რომ ესეთები არც ერთი მათგანი არ არის შესაძლოა რამეს არაგერიოთ მეგობრებო და აქვე მინდა დავაყოლო რომ იგივე ზეითუნის ზეთი რომელზეც წვავენ მეკითხებიან ხოლმე რომელი ჯობია ზეითუნის სიმინდის ზეთი თუ ისე მზესუმზირის ზეთი შესაძლოა არც ერთი არ ვარ და იმიტომ ისინი რო ცხელდება ყველა ხდება უკვე მავნებელი და ისინი გამოიყოფიან ორგანიზმიდან მერე ძალიან რთულად ტოქსინების წარმოქმნიან ორგანიზმში და გარდა ამისა კანცეროგენები ხდებიან გარკვეულ ტემპერატურის ზევით. Ну თუ მაინც უნდა აირჩიო ზეთი ისევ ჯობია რომ იყოს მზესუმზირის ზეთი და რაც ნაკლებად რაფინირებული და განამუშავებულია მით უკეთესია ანუ კარგია ეს ძველი კახური ზეთი, რომელსაც სუნიაკ და რომელიც ახალგაზრდაობებს არ მოწონთ, ის არის ყველაზე სასარგებლო აი ამ ზეთებიდან. თუმცა მე ძალიან მიყვარს პამიდორ ზეთი. ძალზე მოსული კარგი ზესუმზირის სუნი როა. აი კახური ზეთი. ზაფხულში მეტი არაფერი არ გინდა ადამიანს. აა, კიდე რამიდოდა ახლა მე თქვა ზეთებზე. ხო, აი ჩვენ ახალგაზრდობაში ძალიან პოპულარული იყო თმაზე წასმა აბუსალათინის ზეთის. მაგრამ ნუ იყო ძალიან ძიმე გადასატანი ჯერ ყარდა ადამიანი იმის მერე იმის მომანა იყო ძალიან რთული და ეს თქვენი ზეთი რო ნახე ძალიან სასიამოვნო და ეს რაღაცა უფრო ცხელიც არის და ხელია და ეგენი ეთერ ზეთები არის უკვე აი აბუსალათინის ეგენი ჩვენი ტექნოლოგიით ასე ჩვენ ვთქვით მასე არის წურება ეთერ ზეთი უნდა გამოიხადოს უკვე რა
ასე ვთქვი. როზმარი და ზაბუსალათი ჩვენ ვცადეთ რამდენად გამოყენილო და ჩვენი ტექნოლოგიით უნდა ვერ დავწუროთ. ეგ უკვე გამოვნა გამოიხადოს ეთერზეთის სახით თუ და იყოს მიღებული. გააფართოვდე და შეიძინოთ, იმიტომ რომ ეთერზეთები ადრე შემოქმედა რუსეთიდან, ახლა მე მაგალითად მაქვს საგვარეულო რეცეპტი, ჩემი წინაპრების, ჩვენ სულეთიმები მყავდა წინაპრები და საგვარეულო რეცეპტი არის, რომელშიც შედის რამოდენიმე ეთერზეთი. ჩამოქმედა რუსეთიდან, გვეგზავნიდან და ძალიან წარმატებული იყო. კერძოდ აი ვირუსების და გრიპების პროფილაქტიკისთვის ხმარობდით, გარდა წასასმელია, ანგინებზეც ასევე, ჰაიმორიტებზე და ასე შემდეგ. ეხლა ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ რუსეთიდან ეს შემოტანა შეწყდა, უცხოეთიდან შემოტანა ძალიან ძვირია და თანაც ვინდა გითხრათ, რომ არ მომეწონა ხალხის ხომალდებად. არა, სრულიად განსხვავდება აი რუსულებისგან, რომლებიც იყო და იმას მივტირი ვარ და ეკნება გასნათ. ვფიქრობთ, კი აბა თოხურის მომავალში გვექნება ეს. ვატყობთ, ჩვენ თუ არის მოთხოვნადი, ფოვენ თუ არის შესაძლებელი ჩვენთან მომიშენდება და უკვე ალბათ გავიწყოთ მაღაზიაზე უკვე მუშაობას, რომ ახლოს პერიოდში კონდეს ეთერზეთ. კი, მე აზერბაიჯანთან თუ კონდა რაღაც კავშირი კოლეგებთან ამას წინა და ესეთი რამ მითხრეს, რომ ბროწეული ზეთიო, გაგინიათ? პროცესული ზეთი ყოფილა ძალიან ქერქის ხო? ძალიან ფიტური ყოფილა, იქნება ესეც ამასაც ვფიქროთ. რომ აი ეს თემატური ჩვენი წარმოება ბევრი კი სასარგებლო სამკურნალო ზეთებით. ხო, იქნება ეს კი კარნახოთ რაღაცები რაც არის. იგივე ამოსალათინი ზეთი არის რაღაცებში შეუცვლელი. აი თუნდაც მაგალითად რომ აკეთებენ მშობიარების სტიმულაციას ათასნაირ ჰორმონებით, ხო? არაჩვეულებრივი საშუალება არის ამოსალათინი ზეთი. რომელიც ძალიან მარტივად და კარგად უმტკივნეულად ხსნის იმ საშველოსნო წელს, მაგრამ ნუ დღესდღეობით დავიწყებულია ეს ამიანო პრაქტიკაში. და ნუ არ შეშობება და ნუ აღარ ლაპარაკობ უკვე ყაბზობაზე, რომელსაც ერთ-ერთი ესეთი ძნელად საშუალო არის ამოსალათინი ზეთი. თვითონ ხო? ეს თვითონ ზეთი ნაკლებად შეშობება. ზეთი. მაგას ვამბობ, რომ ნაკლებად არის, ძალიან ის არის, კი? სხვა ზეთებზე აღარ ლაპარაკობ, მაგრამ ეს რაც ვიცით კარგად და ისეთი გამოცდილი იყო საოცრება. ხოდა აი რას ამბობდეს შეას ასეც რომ პოპულარულია. პოპულარული იქნება, იმიტომ დღეში სამჯერ მიღებული თითო ჩაის კოვზი ჭამამდე. არის, ნუ საოცრად ეფექტური, იმიტომ რომ მეტაბოლიზმს აჩქარებს ძალიან. უფრო სწრაფად სხვათა შორის, ვიდრე თვითონ ჩია როგორც ნაყოფი. ბევრად უფრო კარგი ეფექტები ვნახე მე. წლების განმავლობაში ვხმარობ ამას პაციენტებს უნიშნა. მაგრამ იმიტომ რომ ძალიან ძვირი იყო, ამიტომ ეს პროფუნდებად ჩნებოდა და ყველას ვერ უნიშნავდი და რჩევას ვერ ვაძლევდი, მაგრამ ეხლა უკვე თქვენი წყალობით მისაწვდომი გახდა და ნუ მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ აი ესე ნულიდან დაიწყეთ, ვიცი რომ რაღაც არაცეთ სპონსორებია ის ხან არ ყოვიათ, არ სახელმწიფო დაინტერესებულა, ხო? კი, დღეს გვაქვს თუ რამე პერსპექტივა თუ კი, დღეს ერთ-ერთი ჩვენს სახელმწიფო არ დაინტერესებული ერთ-ერთი ეს ასე ვთქვათ სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი თანამშრომლობა ერთობლივად მათი ეს არის მათ ქვეშ დამხმარებელი იოვანე ხოთხათელაძის ფარმაკოქიმიის ინსტიტუტი, რომელიც ჩართული არის ჩვენთან ერთობლივად მათი მეცნიერები ამ კვლევებში, რომ ყველანაირად ვთქვათ გამოვიკვლიოთ აი ამ ზეთების ამ სასარგებლო და ასე ვთქვათ ფართოდ გახდეს უკვე მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი. ძალიან კარგი იყო. დაიწყეს ჩვენში დახმარება ერთობლივად თანამშრომლობა მათთან ერთად. იქნება გვეშველოს და სხვა დარგებსაც მიხედოთ სამედიცინოს გულისხმობ. შესანიშნავია, რომ ფარმაქიმიის ინსტიტუტი ერთ-ერთი ცნობილი ინსტიტუტია, ძალიან კარგი კადრები იყო ყოველთვის და ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ. ძალიან თანამშრომლობდი ჩვენ მათთან. და შესანიშნავია საშუალებები აქვთ. და მათი მეცნიერები ჩაერთვნენ. ნუ ცოტა სერიოზული ნაბიჯი არის ძალიან და კოლეგებში ყველაფერში ჩაერთვნენ უკვე მათი ისინი და ნახოთ, მე ვფიქრობ, რომ ერთობლივად უფრო წინ წავალთ და რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ძალიან მოხარული ვარ. რომელიმე ზეთი ხوار დახშა კიდე. უყურადღებოთ. მე მინდა რაკითხოთ, ისეთ აი, როდესაც თმის გამაგრებაზე არის ლაპარაკი და ცვენაზე, აი ამ ნაკრებთან ერთად კიდე ერთჩევას მოგცემთ. ეს არის ხახვის და ნივრის ფურცლები. ეს ფურცლები გაახმეთ სახში, ნუ გადააყრით, ყველა ხმარობთ ხახვიდან იორს. ნუ შემდეგ და სუნი არ აქვს უკვე სხვათა შორის ამას. შემდეგ ამის ნაყენს გააკეთებთ, გნებავთ ნაყენი, გააკეთეთ, გნებავთ ნახარში თუ არ გეზარებათ. ერთი 5 წუთი დუხს მე გააციებთ და აი ამ ეთერზეც რო ჩამოიბანთ, მე აი ეს გადაიოლეთ. არის არაჩვეულებრივი და ვისაც მუქით მაქვს,
ესეც ხალხური ეს არის, ივლებდნენ ხოლმე ჭარხლის ფოთლის ნახარს. ოღონდ ეს ქერად აღიაფერეს, მასე არ გააკეთოთ, თორე ცოტა ფერს შეგიცვლით მის და შეიძლება არ მოგეწონოთ. მაგრამ მოგწმაზე ძალიან მისაღებია. აი ამას თუ გააკეთებთ რაღაც შიხშირით, ან თუნდა ზაფხულში არ წაესვით ზეთი და უბრალოდ გადაივლეთ ეს ხახვის და ნივის ნახარში. და ისე გახვედით სადღაც გარეთ და მერე გაიშრეთ. არის ძალიან ეფექტური. მე მინდა მადლობა მოგახსენოთ ბატონ ზაქარია მოსვლისათვის. მაღაზია თუ გაქვთ მართლა? და საჩერებით არ ყოფს მაღაზია. აბა როგორ შეიძლება შეძენა? ონლაინიდან შეგიძლია შეუძლია თბილისში მაცხოვრებლებს მოვიდნენ თვითონ საწარმოში შეიძინონ ჩვენთან, ჩვენი საწარმო მდებარეობს ვარკეთილში. სადა ვარკეთილში? ვარკეთილში, კი, მიხეილ კახობიძის ქუჩაზე. ან შევიპეთოს და ჩვენი თვითონ ყავს ჩვენი საკურიერო მოსახურება და ჩვენი კურიერი თბილისში. ან კურიერი მოიდა. კი, კურიერი თბილისში მიუტაც ნებისმიერ მისამართზე. ფასიანია ეს კურიერი? თბილისში უფასო. თბილისში უფასო. რაიონებში ცეზეა. რაიონებში პოსტით ვაგზავნით. საქართველოს პოსტით ვაგზავნით და ნებისმიერ მისამართზე მიუტაც საქართველოს პოსტის ნებისმიერ მისამართზე. ნებისმიერ სოფელში თუ სადაც არ უნდა იყოს. ძალიან კარგი ისაა. ანუ ფრესკოში გვახმარდა სელი და გოგოლა შეტანილი. ისიც შეზღუდული რაოდენობით. სადა? ფრესკოს ხსელში. მაღაზიათა ხსელი როა ფრესკო, აი მანდაო სელი და გოგოლა შეტანილი. ეს ხები რატო არა და? სხვა ძიერობით და რაოდენობაზე ახში აა იმდენი არა და კარგი ვისურვებთ რომ დიდი რაოდენობა ქონოდეთ როგორც პროდუქციის კაი ხარ ასევე მომხმარებლის და მე პირადად მადლობას მოგახსენებთ რომ მე და ჩემ პაციენტებს და ჩემ ახლობლებს შეგვიმსუბუქეთ და გაგვიაფეთ ბევრი რამის მკურნალობა და მომხმარება და მე მაგნაც რომ იმდენად კარგად წაგივიდეთ საქმე რომ აი ყველაფერი რაც დაგჭირდება იყოს კონცენტრირებული საქართველოში და ღმერთ მაგნას რომ ბევრი ადამიანი დაინტერესდეს საერთოდ ქართული წარმოებები და ბევრი რამკეთებული საქართველოში. უბრალოდ მე ვიცი რომ ბევრი რამკეთება, მაგრამ ამას არა გახმაურება, არა აქ რეკლამა, არა აქ მხარდაჭერა და მიხარია რომ აი ფარმ კომიტეტი, ფარმაკოქიმიის კომიტეტი, ინსტიტუტი დაინტერესდა თქვენი მოქმედებით, თქვენი შემოქმედებით პროსტორად და ამას მიეცემა უფრო მეცნიერული კუთხე და უფრო სამედიცინო კუთხე. რა თქმა უნდა, ეს არის ჩადებული, რა შეიძლება უფრო სამედიცინო კუთხე წავიდეს და ჩაერთოს პარაკონოლოგიაში და სამკურნალო ბათში, ასე თქვა ჩვენი ზეთები ბათში გადის. აჰა. ბათი არის ბიო და დიეტურ დანამატში და სიტყვა და გვინდა შეიძლება ცნობადი და აქტიური გავხაზოთ ეს ზეთები. მე მაჩემთვის სიტყვა ბადი და პრობი დანამატი უკვე იმდენს კრიტერიებულია რომ გაგონება არ მინდა მაგ სიტყვების სამკურნალო ზეთები. არავითარი ბათი. სამკურნალო ზეთები. როგორც კი ამას შეიტანთ რამე იმაში ბათში, რაღაცაში, რაღაცის შემადგენლობაში, გაიდლაინში, იმ წუთას დაიკარგება ნდობა, რომ ისოდეთ. ასე რომ მაგასაც გაუფრთხილდით იმით, რომ არის ქართული, არის ნამდვილი, არის სუფთა და არის სამკურნალო და ინდივიდუალური. მოკლედ შეირჩიეთ თქვენ თვითონ რომელი ვის რა პრობლემა გაქვთ. მოკლე ანოტაციები გაქვთ ალბათ ხო საგანგებული და მოკლე ანოტაციების შეგიძლიათ აეს თუ არა და მომმართეთ მე და მე გაგარკვევთ ამაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე, კარგად ზანგებოდეთ. მადლობა თქვენ. წარმატებებს.